ქალბატონი ლეილა სიყმაშვილი, ქალბატონი, რომელსაც ეძღვნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, პერსონა, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა ქართულ თეატრს. წარმოიდგინეთ, მრავალი წელი იმუშავა ჭაბუკიანთან, მერე ჭაბუკიანისგან გადავიდა რუსთაველის თეატრში და რობერტ სტურუას ყველა სპექტაკლში, სადაც ბატონი ყანჩელი წერდა მუსიკას, პირველი ამ მუსიკას უკრავდა ქალბატონი ლეილა სიყმაშვილი. და როცა ლეგენდარულ ჭაბუკიანთან, ყანჩელთან და სტურუასთან მუშაობ, შენ თვითონაც ლეგენდარული ხდები, იმიტომ რომ ისეთი ისტორიის, დროისა და სივრცის მონაწილე და შემქმნელია, რომელიც ღმერთმა ქნას რო განმეორდეს ქართულ თეატრში, როგორც ბალეტში, ისე დრამატულ ხელოვნებაში. და მე განსაკუთრებულად მიხარია, რომ ჩვენ ბეძლევა შესაძლებლობა, რომ მოვესიყვარულოთ ქალბატონ ლეილა სიყმაშვილს, მის უნცროს მეგობრებს და ხაზგაცმით უნცროს მეგობრებს და მარინა კახიანთან და ქეთი ჩხეიძესთან ერთად. მოგესალმებით ქალბატონო. გამარჯობა. ქალბატონო ლეილა, პირველ რიგში გვიყვარხართ და განსაკუთრებულად გვიხარია თქვენი მასპინძლობა. დიდი მადლობა. ეხა რო აანალიზებთ ამ ცხოვრებას, ბალეტი უფრო საინტერესო პერიოდი იყო ჭაბუკიანთან მუშაობა თუ რუსთაველის თეატრში სტურუასთან და ყანჩელთან? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს. მე მინდა სანამ ჩემ თავზე დავიწყებ ლაპარაკს, დღევანდელი დღე მიულოცო ელდარ შეგილაიას. ჩვენ მიულოცავთ ცოტა მოგვიანებით. ჩემგან მინდა რომ ეხლა მიულოცოთ თელმა საქართველომ, თელმა ქართველმა ერმა. ჩემი ცხოვრების დღეს რომ გადავხედოთ, მოკლედ მაგ პასუხი, ჯობი არ გავჩენილიყავი. ვაიმე, რატო? რატო რომ არ ამისთანა პერიოდი თქვენთვის იყო საინტერესო, ჩემთვის ძალიან რთული კიბე იყო ცხოვრება. გარედან ჩანს რომ ძალიან კარგი ცხოვრება გავიარე, განსაკუთრებით ბოლო 35 წელი, 36, როდესაც მოვხვდი რუსთაველის თეატრში. იქამდე რთული გზა იყო ძალიან, მაგრამ დედა ჩემი ამბობდა რომ ჯობდა არ გაჩენილიყავია. არა, ხო, სულ იუმორით სავსე ქალბატონია, ასე რომ არ დაუჯეროთ. ხო, ექიმი მყავდა, ხელოვნებასთან არაფერი საერთო არ ჰქონდა. მაგრამ რო უთხრეს რომ ეს ბავშვი 4 წლიდან უკრავს და რატო არ მისცემ მუსიკაზეო, წამიყვანა და მე უკვე უკმაყოფილო იყო, იმიტომ რომ სულ გასტროლები იყო და სახლში არ ვიყავი და ინანა რომ მუსიკაზე შემიყვანა, უნდა ექიმი გამოსულიყავი და ჩემი გვარი გაგეგრძელებინაო. დედა მყავდა გვარად ახმეტელი. მართალია სანდრო ახმეტელის გარდა არცეთი ხელოვნებაში არ შესულა, მაგრამ ყველანი ექიმები არიან და ამიტომ უნდა თურმე მეც ექიმი გამოვცხადო. ქალბატონ ლეილა, აი ჭაბუკიანთან მუშაობა რთული იყო? არ, ჩემთვის არა. მე იმპროვიზატორი პიანისტი ვარ, ჩემთვის არსად მუშაობა არ არის ძნელი. აი ვინც ნოტებში იჩხრიკება 24 საათი, იმის ის არის ძნელი ძალიან. ნოტებზე ვინც არის დაბუკიჭებული. ჭაბუკიანთან საიდან მოხდი და როგორ გითხრათ, მაგაზე არც მიფიქრე, არც ბავშვობაში, არც მოზარდ ასაკში. მოვხდი იმიტომ, რომ კონცერტმაისტერში არ მიმიღეს პირველ წელს. დიდი ორიანი დამიწერეს და გამომაგდეს. მეორედ არ შემოვიდეს კონცერტმაისტერის შენობაში. ხო და დედამ თქვა კი, მე მერეც უნდა ჩააბარო, მაგრამ აღარ შეიძლებოდა სამსახურის ცნობის გარეშე ჩაბარდა. სტაჟი გჭირდებოდა. ხო, სტაჟი. და მომაწყეს, შემთხვევით მოვხდი ჭაბუკიანის საბალეტო სტუდიაში. 5 წლიდან ოპერის თეატრში დავყავდი დედაჩემის დას. ის გიჟდებოდა ბალეტზე და ოპერაზე და მეც მაიძულა რომ გვერდი ძდომოდი იმ ლოჟაში და ესე იგი 5 წლიდან ჭაბუკიანს ვიცნობდი სცენაზე. და მიმიყვანეს 19 წლის ასაკში ჭაბუკიანთან და რომ მითხეს ახალ გამოვაო, მე ველოდებოდი, არ ვიცი რამდენი მქონდა ალბათ პულსი, 200. ეს კაცი უნდა ცოცხლად მენახა. ის ვიზიც 5 წლიდან ზედამთვარე ამომდიოდა. და რო გამოვიდა კაბინეტიდან, მიმეყუდე კიდეც ფიქრი არ წავიქცე მეთქი. ხო და მითხრა დაჯექიო ინსტრუმენტთან ვიდექით. დაჯექი და დაუკარეო. რა უნდა დამეკრა? ჭრელოპე ფელა თუ ისა ზუზუნა წვიმა. დაუკარიო მითხე და რა დაუკრა მითხე და არ იციო რა დაუკრა და გამოიტანა ნოტები. მაკნატუნას ნოტები. მაკნატუნ რა არის, იცი? კლავირი? ჯობია პროკოფიევის სიმფონია დაუკრა კლავირი.
დამიდე მაგნატონის ნოტები და უყურებ, მაგრამ ვერ ხედავ ვერაფერს, მარტო ხედავ ნოტები და ცეკავენ. ავდე კიდე ეს გადავაბრუნე უკან. მე მეგონა უკუღმამედო, ხო? ეს ხაც ამ კაცმა შემიმხედა და ისე მასხარათ მიგდებო. იციო და ყრა საერთოდ. კი, როგორ არა ვიცი მე ვთქარი, მაგრამ ამას ვერ დაუკრავეთ. მოადგილეს შეხედა. იფიქრა ეს არანორმალური საიდან მომიყვანეს. კენაც შენს. აბა რას დაუკრავო თუ დაკრა იციო. შენ მითხარით და ყველაფერს დაუკრამეთ კიდე. პოლკა იციო? პოლკა რო თქვა. 10 პოლკა დაუკარე არ გავჩერებულ არისა და შემომხედა. ჯერ ამხედ დამხედა და ვალსი იციო? ვალსი 20 დაუკარე მე მგონი. მე ან პიდაპი ვიგონებ, კი არ საიდან მე კი არ უკრავ. მე თვითონ იმპროვიზატორი რო ვარ, ვიგონებ. თმაშეღებელი რომ მიხვედით, რა გითხრათ? ხო, კერაც შევიღებ. ყველას ჰქონდა და მეც მინდოდა. არ მოეწონა? მეორე დღეს მივედი კერა, აი ესეთი კერა. ეკასნაირი. როიალთან ძიო რომ გამზადებული ვარ, რომ ისიც წეს რაციდვაი და შემომხედა და ხვალ როგორც გუშინიყავიო მეთხრა. და მორჩა. და გაკვეთილი დავამთავრე და გავარდი საფეროში. ნახშინი შევიდა. შავად მოსულიყავით. ქალბატონო ქეთი და ქალბატონო მარინა. მარინა ლეილას იჩნობს ბავშვობიდან, ხო, როცა ჭაბუკია, საბალეტო. 9 წლის იყო. 9 წლის იყო ანა დედამის. კი ბატონო. შარშან წინესე. იცი? არა, ცოტა პოდიგხნესე. იცი რა, დავაფიქსირე ერთი რამ, როდესაც ვიწყებთ ადამიანების საუბარს, ჩვენს მეგობრებზე, კოლეგებზე, რეჟისორებზე, მსახიობებზე, რატომღაც გამოდის, რომ ნაწილობრივ ჩვენ საკუთარ თავზე საუბრობთ ხოლმე. მაგრამ ნუ ეტყობა სხვანაირად წარმოუდგენელია, როცა ურთიერთობა გაქვს ადამიანებთან, შენი პრიზმიდან, შენი ცხოვრების გამოცდილებიდან, შენი მომენტებიდან, გინდა თუ არ გინდა, ყვები შენ თავზეც, რა თქმა უნდა. და ხო, მე არც ეროვნულ თეატრში გამიცნია ქალბატონი ლეილა, არც თეატრალურ ინსტიტუტში, ბოდიში უნივერსიტეტს ვეძახით ახლა. აი 9 წელს ვიყავი, როდესაც ქალბატონი ლეილა გავიცანი. ახლა უკვე ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის ქორეოგრაფიულ სასწავლებელში და იცით რა, თვითონ თქვა, რომ გაოცებული, მე ხო თვითონ რო პატარა გოგონა ვიყავი, გაოცებული ვარ. კი, როგორ არა, ნოტებითაც უკრავდა, ხა ზედმეტი მოსდის და ძალიან ხშირად უკრავდა ნოტებით, მაგრამ ძალიან რთული იყო, რთულია გაკვეთილზე. ბალეტის გაკვეთილზე იყო კონცერტმაისტერი. მით უმეტეს ვახტანგ ჭაბუკიანის გაკვეთილზე, როდესაც ის ყოველ დღე თხოვლობდა მრავალფეროვნებას, ყოველ დღე ახალს და აი გაოგნებული ვიყავი, როდესაც ქალბატონი ლეილა, ლეილა ეს რეცახი უკვე დიდი ხანია. ნუ ყოველ დღე აბსოლუტურად სიურპრიზებს გვთავაზობდა. ეს არის მართლა ძალიან დიდი ნიჭის ამბავი. გარდა ამისა, იცით, საოცარი თქვენ მიხვდეთ იუმორი აქვს მას და ხა წარმოიდგინეთ, არ ვიტყვი რამდენი წლის წინ როგორი იუმორი და როგორი სკვიტი გოგონა იყო მაშინ, რომ აი ბავშვებთან არ ქონდა ის დამოკიდებულება როგორც პედაგოგს მოწაფის მიმართ. მეგობარი გავიზარდე, რომ აი მასაკიდან უკვე ლეილას მეგობარი ვიყავი და თავისუფლად შემეძლო მასთან სხვადასხვა თემაზე საუბარი, რა შეხება მან ბრძანა, რომ ეს უბედური იცით რას გეტყვით, ყველაფერსო თავი დავანებო. თვითონ თქვა მან, რომ რა ბუმბერაზებთან ერთად მომწამ. და სოფლიოს ორჯერ შემოვარა. სოფლიოს ხო შემოვარა, სად მივალ ახლა გეტყვით. გარდა იმისა, რომ მართლა საუკეთესო სპექტაკლების იყო ერთ-ერთი თანაავტორი, ის გარდა იმისა ერთს ვიტყვი, რომ გარდა იმისა, რომ ფანტასტიკური კონცერტმაისტერი იყო იმ შედევრალური სპექტაკლებისა, ძალიან ხშირად მსახიობებს კარნახობდა, რომ ავიწყდებოდათ ტექსტებს. ყველა ტექსტი ზეპირად იცოდა და ძალიან ბევრი მსახიობი გადაარჩინა. ნანა ფაჩუაშვილმა მოყვა ერთხელ, რომ რიჩარდშიო გავრბოდიო და ლეილა მიშველაო. კი ბატონო, გარდა იმისა, ძალიან ბევრი სხვა შორის ყავდა თაყვანისმცემლები. აი, აი სხვა შორის ეგ ნაწილი. ძალიან ცნობილი პიროვნებებიც მე რა თქმა უნდა. დავსვა ეს კითხვა ნაწილზე. შეყვარებულები იყვნენ ქალბატონ ლეილაზე. კი, და ის ცოტა ისე ექცეოდა აგდებულად. თვითონც არაფერი. თვითონც არაფერი. ასე რომ რას ნიშნავს
როგორ შეიძლება თუნდაც აი ეს ორი ფაქტი ორია, არ ვიცი, ბატონი ვახტანგი, ბატონი რობიკო და კიდე ესეთი მსახიობები, რომლებიც მაშინ ამშვენებდა ეროვნულ თეატრს და ამდენი საოცარი მამაკაცი, პარტნიორი. პარტნიორი არა, ცუდად გამომივიდა. ზოგი თაყვანის მსმელი. შეთრფოდნენ ქალბატონ ლეილას. ეს ხაზი გავაგრძელა. არაცხვენია ლეილა, როგორ ამბობ ესეთ რამეს, რომ არ უნდა გავჩენილიყავიო. მე მეგონა ეგენი მასხარად მიგდებდნენ. მე ხო არ ვიცოდი რომ ნამდვილად. არა, უკარგავდებ ხარ. თეატრის სამყარო ხო განსაკუთრებით ესეთი რომანტიული და რომანებით და რაღაცა ნებათაღელვით სავსე სამყაროთ არის ცნობილი და თქვენ სირგული როგორ ბრუნავდა ეს რომანები? მაგას მე რომანებად არ თვლიდი. ეგ იყო ჩემთვის გასართობი ყოველდღიური. ყოველდღიური ასე. ოპერატორი გასართობი რა? კიდე დაიცოცხლე ქეთია. პარტნიორები ანუ თქვენი პარტნიორი მამაკაცები? ხო. გადამხედე. მე არ მეგონა სერიოზულად არასოდეს არ მიმეღია. არც ერთი. რატო არ მეგიღიათ? არ ვიცი, ალბათ იუმორის ჭარბობს ჩემ ორგანიზმში და ეხა დავკონკრეტოთ, მაყურ ყოველდღიური გასართობს რო ამბობ, არ იფიქროს მაყურებელმა რომ ყოველდღე რაღაცა თავდა. არა, არა. მე დამოკიდებულებას გეუბნები. წელიწადში ერთი ცალი იყო, გამოჩნდებოდა ვინმე, ან ორ წელიწადში ერთხელ მაგასა. ცალობით როა, ცალობით ის. სულ რამდენი ტრფობა გქონდათ ცხოვრებაში? შემგან თუ იმადგან? ორივე საინტერესო. ორივე საინტერესო. რა შეკითხვას უსვამნი ახლა? სიყვარული რამდენჯერ მოდის ცხოვრებაში? ორჯერ, ორჯერ, ორჯერ ნამდვილად. ერთი მცირეწლოვანი რო ხარ და მეორე სრულ ზრდა. და იქიდან რამდენჯერ მოვიდა? რა? იქიდან რამდენჯერ მოვიდა? იქიდან არ დამეთვლა. სათვალავი აერი. არა, არა. ერთხელ გადავწყვიტეს ის ჩამოწერა და ედიშერ მაღალაშვილმა შეურაცხყოფა მომაყენა და იმის მე აღარ დამეწერი ესია. და ერთი ისეთი უხერხული მომენტი იყო ჭაბუკიანთან. გაკვეთილზე შევედი, უჩემოდ გაკვეთილს დიდ კლასში არატარებდა. დაჯექილი ველოდები. შემოვიდა თუ არა, გააუყარები, შემოვიდა, მოვიდა პირდაპირ ელთან. გუშინდელი ადაჟიო დამიკარეო. ავხედე ეგრე. კაცი გაგიჟდა მეთქი ალბათ. გუშინდელი ადაჟიო საიდან მახსოვს მეუთხარ. მე იმპროვიზატორი ვარ, პიანისტი, დაწერილი კი არა მაქვს. გუშინდელი ადაჟიო, გაიმეორა. ვახტანხავს, არ მახსოვს. გადი გარეთ, მოიფიქრე და მოიგონე და შემოდიო. გავედი გარე და წავედი მაგის მოადგილესთან, სიმავე კვასთან. მე უთხარი სიმა, ვახტანგი გაგიჟდა გონი, გუშინდელ ადაჟიოს სამთხოს და რა მახსოვს ქალ გუშინდელ ადაჟიოს. წამომყო ვახტანგისთან და შემოვიდა დარბაზში და ვახტანგ, რასაც თხოვ, გუშინდელ ადაჟიოს საიდან მახსოვდეს იმპროვიზატორ პიანისტო. მოიგონოს რა დაუკრა გუშინა. არა, იწყებდა ხოლმე შოპენით. დაუშვათ, ხშირად უკრავდა შოპენს. მაგრამ მერე გადადიოდა ლეილა სიყმაშვილი. და ეს შოპენი და სიყმაშვილი და ლეილა შოპენის, ან პროკოფიევის, ან მოცარტის, მოცარტი ლეილა სიყმაშვილი და ძალიან საინტერესო იყო, ყველა გაკვეთილი იყო, რაღაცა მართლა კონცერტი ახალ-ახალი. ქეთი, ჩემი ქეთიო, მითხრა გუშინ ტელეფონში, თქვენ საიდან დაუკავშირდით ერთმანეთს? ჩვენ ახერ როგორ დიდი პაუზებით დაიწყო? არა, იმიტომ რომ ძალიან ჭრელი იყო ჩვენი ურთიერთობა. იმ ხრივ რომ ჯერ როცა მე რუსთაველის თეატრში მივედი 20 წლის ვიყავი და მაშინ ლეილა ჩემთვის იყო რაღაცა მეუწდომელი და დიდი მოვლენა. და ამიტომ სცენაზე ვხედავდი და ძალიან მომწონდა და ძალიან შორიდან ესე იგი ვეტრფოდი. მერე გავიდა წლები და ჩვენ შევხვდით ერთმანეთს მოსკოვში. რაღაცა პერიოდი ვცხოვრობდი მე მოსკოვში და ლეილასაც მოუწია წასვლა იქ, იმიტომ რომ ნუ აქ შეიქმნა გარკვეული ესეთი არა სასიამოვნო ვითარება, აღარ იყო სამსახური, აღარ იყო ბევრი რამე, აღარ იყო და ლეილას მოუწია წასვლა, რომ ერჩინა ოჯახი და თვითონაც ყოფილიყო თავის საქმეში. და იქ შევხვდით ერთმანეთს და რომ შევხვდით, დავმეგობრდით. როგორ მეგობარი? ისე დავმეგობრდით, რომ დღემდე
Ну ай, როგორც ძალიან ახლო ნათესავი, აი ესე არის ჩემთვის ლეილა. Да, ბევრი საინტერესო რაღაცები განვითარდა მე ჩვენ ურთიერთობაში. Да მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესეთი მთავარი მეგობრობა წამოვიდა ქალბატონი ნანა ზორდანიასგან, კეთი ჩხეიძის დედისგან. Მე მუშაობდი რუსთაველის თეატრთან პარალელურად თეატრალურ ინსტიტუტში და ნანა ჩვენთან პედაგოგად მუშაობდა და ნანასთან ძალიან დავმეგობრდი და მერე გაჩნდა ჩემს ხორებაში კეთი. ქალბატონ ლეილა. ხო, ჩვენ ჩემ დედიკოსთანაც მეგობრობდა. ანუ დედები. კი, ძალიან. კი. დაწყებული ხა ეროსი და მედიკოსის ცნობილი დუეტი როა პეპოში რომ მერია. ხო, მაგ დროს უკვე თქვენ თეატრში ხართ და მაგ დუეტსაც თქვენ. აღდგენა, აღდგენა მიდიოდა პირველი დადგმა არა პეპო. აღდგენა რაც გადაღებულია და არის. აი როგორი იყო დოდო ალექსიძესთან მუშაობა? დოდო ალექსიძესთან ჩემი იუმორის პატრონი ნორმალურად ვერ. ვერ გაჩენდებოდი. ის ვისაც დოდოს იუმორი არ ესმოდა, რა უხეში კაცი არა უჟმური. ხო, მაგრამ დოდო ჩემთან ძალიან ახლოს იყო ჯერ იმიტომ, რომ შვილი ყავდა ბალეტმეისტერი და დოდომიცოდა რომ ეჭაბუკიანთა და ორმაგ პატრის ცემდა. მე რო გაიგო რომ ახმეტელის შთამომავალი ვარ, დედა ახმეტელი მყავს და უფრო დამიმეგობრდა. სხვანაირად ჩამოყალიბდა ჩვენი ურთიერთობა. რაღაც თითქოს საკუთარი ვიყავი საგანი რა დოდოსი. იმიტომ რომ ესე მექს ფამილიარულად მექცეოდა. საძის სტავაი, აი ეს ბავშვებს ველაპარაკები. მე ყველაფერს ვასწრებდი, იმიტომ რომ ჩემთვის იყო რაღაც ღმერთის წოლი კაცი. ხო და დაიმღერონ ეროსიმ და მედიკომ და დავიწყე დაკრაფა და კოკობო ვარდო არ დამადო და მოვიდა და რაღაც უცნაურად შემეხო დოდო. ბატონო, რატომ ესე ფამილიარულად რატომ ექცევით? მე ხო იცით რომ ახმეტელი შტო ვარ მეთქი და ხო მეც არ გამიკვიდა ჩემი შტო რატომ მოილწვის ეს. დავანებე დაკვრასთავი და გავედი სცენიდან. მიატოვეთ სპექტაკლი. ქალბატონ ლეილა, გენატრებათ აი თეატრში მისვლა, სპექტაკლის დაწყება, გამოსვლა სცენაზე და ხშირად მესიზმრება ეგ ამბავი, მაგრამ რა არიცი? უძლური რო გავხდი ამ სიბერეში. ცხენია, ვაიმე, არავინ დამინახოს, ხალხმა არ დამინახოს, რომ ესე ნელა არ უკრავ. უკრავ ზუსტად იმავე ტემპში. აი დავდივარ ძალიან ნელა. ეხლა მაგალითად ჟამის რო გაუყარო ხელი, იმ სისწრაფით ვეღარ გამოვალ ამ სცენაზე. კავკასიურში როგორც გამოდიოდი? აბა კავკასი როლი დაწყები 20 სპექტაკლი, 20. 20-ე სპექტაკლზე რატომღაც სცენაზე ვიჯექი? რატო ვერ გავიგე? ალბათ იქიდან უკეთესი მომდა. ერთადერთი სპექტაკლი, სადაც სცენაზე არ დავცვა ბატონმა რობერტმა, ეს არის პირველი ჩემი სპექტაკლი ყვარყვარე. ყვარყვარეში, სპექტაკლ ყვარყვარეში ვიჯექი სცენას და პარტეს შუა ამოწეულ ორკესტრის ორმოში. ასერ გასის დღეში ხო ვიჯექი? კი, სცენას. ოპერა იყო მთელი. კი, სცენას. ქალბატონი სახეობები იცვლებოდნენ როლები, იცვლებოდ თქვენ სცენაზე. ეს იყო რაღაცას. ეს რაღაცნაირი ახირება იყო სტუმრასი. აი ახირდა და არ ბეზდებოდა და მეც ვიჯექი რამე ნაგულებოდა, რამე კარგებოდა. რა დაეძებდი? რამაზის რო ახსენებენ ხოლმე იმ წუთში ცრემლი მოგდით. რამაზი განსაკუთრებულად გიყვარდათ ხო? ალბათ იმიტომ რომ თვითონ რამაზი რაღაც თავისიანად მიგულა. რატო არ ვიცი, მე კახელი ვარ, ის იმერელია. მაგრამ აი ეს მუხდა ეს ბუნების ალბათ ღმერთს უნდა. და რაში გამოიხატებოდა ეს რო აი თავისიანად გიგულათ? ვიწყვი ახლა. თქვით, გისმენთ? უჩემოდ სუფრას არ შლიდა. უჩემოდ ამერიკიდან, ჰოლივუდიდან ჩამოიყვანა ნატასამ პროდიუსერი და მაშინ ვიყავი 30 წლის. და ხო უნდა დამეკრა რომ გამეციფრებინა სტუმრები.
ვიოლეტა ვილასის კუბურ ავე მარიას მღეროდი ახალგაზრდა. ხმარო მქონდა მაშინ, ეხლა აღარ. და ამ ამერიკელის თანდასწრების ა პიტერ რუსტინოვი იყო კიდე სტუმრად. კი ბატონო. ეს კაცი კუბური ავე მარია რო ვიმღერე პიტერ რუსტინოვი თუ ვტყოდე ღმერთმა დამსაჯოს. მუხლებზე დაემხო და მომეხვია მუხლებზე და მე ვიფიქრე ახლა ალბათ მოვკვდები. აი ვახსოვს. მეც ვიყავი უკვე თეატრში პიტერ რუსტინოვი. და ჩემ იმს ამერიკელი პროდიუსერი რო დავამთავრე სიმღერა და დაკრა მოუტრება რამასეულობა. ეს ბავში გამატანეთ ჰოლივუდშიო. ესე გადახედა რამაზე მზემოდან. მე გადმომხედა მე. დახვალ ჰოლივუდში მე მეუნება. ჰოლივუდში არა ახლა მე უთხარ. არ უნდა იმ კაცეულობა. არ უნდა. ნებამდე წასულიყავი. და ნატაშამ მკითხე რატო არ წახალო და დედა არ გამიშვებს მეთქი. გაიგე? ქართულად ეუნება იმ ამერიკას. დედა არ უშვებს. წარაჩეულებრივი ეპოქა იყო რა. ო, საოცარი პერიოდი, რომლის რაღაცა ლეილა სულ უნდა დასვა და ალაპარაკო, მოაყოლო და ჩაწერო, იმიტომ რომ გაქრა ეს ჭაბუკიანზე ამ ხალხზე. აი, რაღაც ავსტრალიაში წასულები ვარ, 12 კაცი პერფორმანს ასე ერქვა რამაზის საღამო იყო. და დამთავრდა გასტროლი ერთვეში და 12 კაცი გამოუშვა ნატაშამ ბილეთები ჰქონდათ და მე დამიტოვა ზალოგი როგორ არის იქ? ხო, ძებლად. ხო. ხო და მე რატო არ მიშვებმეთქი სახლში? ჩემთან ერთად და რამაზესთან ერთად წამოხვალ სინგაპურშიო. სინგაპური მარტო რუკაზე მქონდა მქონდა ნანახი. წამოხვალ სინგაპურში ჩემი საქმეები მაქვს და იქიდან გავფრინდებით მე დუბაიში და დუბა. რეები მელაპარაკა, მე ვიფიქე გავგიჟდინე. მოხდა ეს ყველაფერი? კი, აბა. წამიყვანა სინგაპურში. ესენი გამოუშვა 12-ე. სინგაპურში კაის 7 ვარსკვლავიან სასტუმროში აიღო ლუქსი ნომერი. ერთი საძინებელი იყო, მეორე სასტუმრო. საძინებელში განიერი საძინებელი იყო ძალიან. დაწვა ნატაშა, მე და რამაზე. არასწორად დაწოლით ხა. შეიშვაში. შეიშვაში რამაცინა ნატაშა. და რამაზი გარეთ სიგარეტს ეწევდა, შემოვიდა და დამინახალ წევარ შუაში. მურმანის ეკალი ხარ აეთრე გამარჯობა. კალბატონ ლეილა, ჩამრთელო. შეიძლება ამას მეგობრობა აღარ ქვია. ეს არის ოჯახის წევრი. წევრი როცა ხარ ხო? ჩამრთელობას გისურვებ. მადლობა. მადლობას გეტყვით. უბრალოდ ჩვენთან ქეთი, მარინა, დიდი მადლობა დამამშვენებლები. რაც დღეს ვილაპარაკე. კაცეშურდებ. ამათ მეგობრები არ ქვია. ამათ შვილობილები ქვია ჩემ. ამიტომ დედასთან მეგობრობა სხვა რამეა. დედის ხალათი არ იქნებოდა. დიდი მადლობა. ჩვენ მშთელობას გისურვებთ, ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდით. დიდი მადლობა.